ახალციხის მეექვსე საჯარო სკოლაში სასწავლო პროცესი ამ დრომდე გათბობის გარეშე მიმდინარეობს. წელს აქ ახალი სისტემა დამონტაჟდა, რომელიც ბუნებრივი აირის გაყვანას მოითხოვს. სკოლის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი განმარტავს, რომ პრობლემას მხოლოდ შენობაში გაზის შეყვანა წარმოადგენს. მისივე თქმით, აღნიშნული სამუშაოების შესრულებაზე ტენდერია გამოცხადებული. ეკა დალალიშვილი ამბობს, რომ თუ სისტემის გამართვა დროულად არ მოხდება, კლიმატური პირობების გამკაცრების შემთხვევაში მოსწავლეების დათხოვა მოუწევთ. აქამდე შეშაზე მუშაობდა ჩვენი გათბობის სისტემა. წელს გაკეთდა პროექტი, გადავიდა გაზზე ჩვენი გათბობის სისტემა. დამონტაჟებულია გაზის საქვაბიც, საქვაბეც ახალია და კარგ მდგომარეობაშია. სისტემა გამართულია ერთად ერთი ველოდებით გაზის შემოყვანას და გათბობის პროცესი დაიწყება, იმედი გვაქვს დროულად. მეექვსე სკოლისგან განსხვავებით ახალციხის მეორე საჯარო სკოლაში გათბობის სისტემა ერთი კვირაა ჩართეს. უახლესი ტექნოლოგიის მეშვეობით სკოლას გათბობასთან დაკავშირებული პრობლემა მეორე წელია მოეხსნა. მანამდე ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულება საშეშე მერქნის საშუალებით ხდებოდა, რაც სკოლის წარმომადგენელთა ზედმეტ ხარჯებთან იყო დაკავშირებული. შეიცვალა მთლიანად მილები, თვითონ ღუმელი, რადიატორები ახალი დამონტაჟდა მთლიანად. საქვაბე აშენდა სულ მთლიანად ახალი, დილას 7 საათზე ირთვება, ბავშვების მოსვლისთან ანავე უკვე კაი ნორმალური ტემპერატურა არის 20-21-22 გრადუსი, ხანდახან 25-მდეც კი არის. შეშის ნაკლებობა ჰქონდა ქალაქ ახალციხის პირველ ბაგას, თუმცა გათბობის პრობლემა არ შექმნია. დაწესებულებაში ამბობენ, რომ ყოველწლიურად მათთვის საწვავი მერქანი ადგილობრივ თვითმართველობას მიაქვს, თუმცა წელს შეშით უზრუნველყოფა დაგვიანდა. ამიტომ სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებას სხვა ბაღები დაეხმარნენ. ბაგის მენეჯერი ამბობს, რომ მათთან საკუთარი ნებით მიიტანა შეშა რამდენიმე მშობელმაც. რადგან ვადები ცოტა გაიწელა, აგერ წინასწარ მომიტანეს შეშა და ეს სანამ ტენდერი დამთავრდება და მომიტანენ, ეს შეშა მეყოფა. ერთი ორმა თვითონ თავისი ინიციატივით არ დაგიმარლავს, მართლა მომიტანა. ოღონდ მე არ დამივალებია თავისი ინიციატივით, რომ დაინახეს, რომ იქიდან მეზიდებოდი სხვა ბაღებიდან, თვითონ გამოთქვეს სურვილი, რომ გადავიდნენ სხვა გათბობაზე და შეშა ქონდათ, მომიტანეს რამდენიმე ჩანთა. ნოემბრის დასაწყისში ელოდებიან ახალ საშეშე მერქანს პირველ საბავშვო ბაღში, თუმცა მისი მენეჯერი ირწმუნება, რომ დაწესებულებაში წინა წლის მარაგის ხარჯზე ღუმელი ოქტომბრის დასაწყისიდან დაინთო. ახალციხის მერიის სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაში ამბობენ, რომ საბავშვო ბაღებში საწვავის შეტანის თაობაზე გამოცხადებული ტენდერი დასრულდა და მასში გამარჯვებულიც გამოვლენილია. დაწესებულების დირექტორი ნანა ბერიძე მეცხრიახთან განმარტავს, რომ ბაღების მომარაგება ეტაპობრივად მიმდინარეობს, ამიტომ როდის დასრულდება პროცესი უცნობია. შეშის შემოტანა დაიწყო, ოღონდ დაიწყო როგორც ის, რომელს ბაღებშიც ჰქონდა ცოტა პრობლემა, ნაშთი იყო, ნაკლები ჯერ იქ შემოიტანა. Ну ეტაპობრივად მოხდება ბაღებში შეშის შეტანა და ეხლა როგორ ამინდმაც უნდა შეუწყოს ხელი, რაც თავარია, ბავშვები სიცივეს ვერ იგრძნობენ, ტემპერატურა იქნება ნორმალური და ოქტომბრისთვიდან დავდგით ღუმელები, შეშის მარაგი მქონდა წინა წლიდან შემორჩენილი. ამჟამად ველოდები შეშას ნამდვილად შემოგვიტანენ ნოემბრის დასაწყისში. ახალციხის ზოგად საგანმანათლებლო და სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში გათბობასთან დაკავშირებული პრობლემების მოგვარებას ნოემბრის შუა რიცხვებიდან ელოდებიან. აქ სკოლების საწვავით უზრუნველყოფას განათლების სამინისტრო, ხოლო საბავშვო ბაღების მომარაგებას ადგილობრივი თვითმართველობა, ქალაქის მერია და მუნიციპალიტეტის გამგეობა უზრუნველყოფენ.